სიმაღლეა განცდის ან სიმაღლეა ივნის ხაიამის დოქები არასოდეს მეყოფა ძარღვებს სისხლი გასდის და სურდოსავით განივლის ტკივილის და დოგმების უჩვეულო ეპოქა. ოდესმე თუ მორჩებით ამინდებზე საუბარს, ყველაფერზე პასუხობ, არაფერი ისე რა. მე კი ნაცვლად ღიმილის შავი სისხლით მახვილებს დამუგეშად მიწყვია ხაიამის დოქები, ყველაფერზე პასუხობთ, არაფერი ისე რა. სიმაღლეა განცდის თან სიმაღლე აივნის ღამე მგლების ყმუვილიზე ეშვით მაჯებს ვისერავ, კარეს წიხლით გავაღებ, მიავდება ნამოსი, ნუ იცინი ვინ იცის იქნებ მართლა შემომრჩა, ჯალათებით გარშემო მსჯავრდებული სტატუსი ეშაფოდზე ავდივარ მერე ფრთებსაც შემბოჭავ ზეცა მისი სილურჯით ახლა მორჩა სრულდები უჯრედები მელევა ვემსგავსები ამებას ძნელ ჩიხებში მხვდებიან დაკარგული სულები გამო მერე თაყვანი ეცი ევულ სამებას მე კი თითებს მოვიჭრი არასოდეს ვილოცებ. მომირჩება ნამუსი მისი ქენჯნას გამივლის ვერასოდეს მივხვდები ცათამბჯენის ტილოზე სიმაღლეა განცდის თან ან სიმაღლე აივნის მეგობარო გაგიმხევ ახლა როცა მტერი ხარ სადღაც ჯიბის სიღრმეში ჩამალული მონეტით როცა შემორჩებოდა ქალაქს შავი მტრედი ხა დაგედებდა ქუჩებში მეამბოხე პოეტი გახყვიროდა მთელი ხმით მონატრებულ სახელებს დაწყვეტილი ნერვებით ჩახლე-ჩამდე იოგების მე კი ნაცვლად ღიმილის შავი სისხლით მახვილებს დამუგეშად მიწყვია ხაიამის დოქები ყველაფერზე პასუხობ არაფერი ისე რა. სიმაღლეა განცდის თან სიმაღლე აივნის ღამე მგლების ყმუვილიზე ეშვით მაჯებს ვისერავ ძარღვებს სისხლი გასდის და არასოდეს გამივლის ის რაც ადრე მარტივად მირჩებოდა მარილის ეშზე მოყრის გარეშე შენი იყო კაპიტან რამდენიმე წუთი და მაჯის ცემაც გამივლის მანამდე კი როგორმე გულის ცემას ავიტან..